ბოლოს რა მოგიტყუებია? ადრე მოვიტყუე, რომ რეალის ფანი ვიყავი და სინამდვილეში ბარსას ფანი ვარ ყოველთვის. კაი, ჰან შენ ბუსკვერცხი, აიღე? გარეთ რო გამოვდიოდი, ფეხბურთი რომ მიყვარს, ბავშვებს ვატყუებდი, 3 დღის მერე უნდა შევსულიყავ ფეხბურთზე და ვითომ დავდიოდი, ერთი წელია უკვე. და მერე 3 დღის მერე შევედი, ახალი დაწყებული მქონდა და მერე თავიდან ვთქვი, რომ ისევ ერთი წელი დავდიოდი. სახლში იყო კიდე ერთი, სკოლის წასვლა არ მინდოდა, იმიტომ რომ შემაჯამებელ მქონდა დასაწერი და მე ეგ არ ვიცოდი და თერმომეტრი ავიღე, ფეჩის იმაზე დავდე და მე ის პირსახვათიც თუ რაღაც ავიღე, ცხელ წყალში ჩავდები და მე თავზე იმას ვქენი, შუბლზე რომ ანუ გაცხელებულიყავ და დედაჩემს ვატყუე სკოლაში არ წავიდა ცუდ. ეგ არ მიფიქრია ცხელი პირსახოცი. სხვათა შორის. აი ანუ რო გასაცხელებლად რა. რა მოიტყუე ბოლოს? რომ თამაში ყველაზე მეტი რობუქსები მქონდა. რა? თამაში რომ ყველაზე მეტი რობუქსები მქონდა. ეგ რა არის? ნუ მაგით ბევრი რამე შეგიძლია რობლოქსში. აა, რაღაც თამაშია ხო რობლოქსი? ხო, კი. ყველა მიცის უკვე. კაი, სახლში რა მოიტყუე? ბოლოს. ჩემი დავატირე და რომ მე არ მიტირია. <gasps> შენი დაატირე? რატო ატირებ ბიჭო და? არ ვიცი. არ იცი? როგორ არ იცი? და არ უნდა ატირო. კი დავდით და რაღაცა ჩამოარგვა თავი. აჰა, მიდი შენ კოშკი გახსენი. მადლობა ძალიან დიდი. ვაიმე! მამხელა კოტელია. კაი, რამდენი გოლია გატანილი? აუ, არ მე რეალის გულშემატკივარი ვარ, ბარსელონასი არა.